ეს იყო ოჯახური ტრადიცია. გვინდა სოფელში შემოჩენილი ახალგაზრდებს ვასწავლოთ მეფუტკრეობა, განვავითაროთ და მივცეთ რაღაც ელემენტარული საშუალება, რომ ისინი ჩვენთან ერთად განვითარდნენ ამ მასში პროფესიიდან. ჩვენი სოციალურ საწარმოს თაფლი ლეჩხუმიდან, რომელიც მოიმსახურება ჩვენს რეგიონში მცხოვრებ მეფუტკრეებს, მათ საშუალება ექნებათ, რომ თავიანთი თაფლი გადაამუშავონ სურსათის ეროვნული სააგენტოს სტანდარტების დაცვით. ეს ორგანიზებულ ტრენინგებზე შევისწავლეთ დედა ფუტკრების გამოყვანა, ფუტკრის ძის წარმოება, ყვავილის მტვერის აღება. ინის ორგანიზებულ ტრენინგში მნიშვნელოვანი იყო პრაქტიკული ნაწილი, რომელიც დაგვეხმარა, რომ კიდევ უფრო განვითარებულიყავით, არამხოლოდ ჩვენ, ახალგაზრდებს, ვისაც ვასწავლეთ, მათაც ვანვითარებთ ამ პრაქტიკული ტრენინგიდან გამომდინარე და ეს სიყვარული უნდა გქონდეს ამ საქმის, რომელიც ხელს გიწყობს, რომ კიდევ უფრო განვითარდე ამ საქმიანობაში. რაც სულ ის უნდა აკეთო რა.